წარმოებით დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარჯეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს 2021 წელს ეს ჩვენი პირველი გადაცემაა და მინდა მოგილოცოთ ყველას და წარმატებული ჯანმრთელი წელი გისურვოთ. და შეეხება დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა შეეხება მულტისისტემური ანთების სინდრომ, რომელიც ბოლო პერიოდში არა მარტო საქართველოში, არამედ სოფლიოში უკვე გააქტიურდა. ჩვენ ვისაუბრებთ ამ სინდრომის შესახებ, ზოგადად რა იწვევს, როგორ ხდება მისი მკურნალობა და რა დროს უნდა მივმართოთ ექიმს, რომ არ აღმოჩნდეს დაგვიანებული მკურნალობა. ამ საკითხებზე კი საინტერესო რჩევებს მოგწევს კლინიკა ნიუ ჰოსპიტალსის ბავშთა ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელი დავით ციბაძე. მოგესალმებით ბატონო დავით და მადლობა სკითხვის გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა დიდი. ბატონო დავით, პირველ რიგში რომ აუხსნათ ჩვენს მსმენელს, რა არის მულტისისტემური ანთების სინდრომი, ან როგორ ხდება მისი გამოვლენა და დიაგნოსტიკა, ესე რომ ერთად გავაერთიანოთ. ზოგადად მულტისისტემური ანთებითი სინდრომი ბავშვებში თვითონ ინგლისური აბრევიაციაც ამას ამ ესე იშიფრება, ანუ ეს არის სინდრომი, რომელიც დაფიქსირებულია ბავშვებში და ზოგადად ახლა პანდემიურ COVID-19-ის მიმდინარეობა ბავშვებში უმეტესად მსუბუქად მიმდინარეობს, თუმცა ზოგჯერ შესაძლებელია გამოიწვიოს მძიმე დაზიანებები და წარიმართოს მოზრდილებისგან განსხვავებით კლინიკური მანიფესტაციით, განსხვავებული კლინიკური მანიფესტაციით. 2020 წლის აპრილში დიდი ბრიტანეთის მიერ წარმოდგენილ მოხსენებებში აღწერილი იყო ბავშვებში არასრული კავასაკის დაავადების ან ტოქსიური შოკით მიმდინარე მანიფესტაცია, რომელიც საკმაოდ მძიმედ მიმდინარეობდა, ხოლო ამის შემდეგ უკვე მთელ მსოფლიოში დაფიქსირდა შემთხვევები, რომელსაც ეწოდა მულტისისტემური ანთებითი სინდრომი ბავშვებში და კლინიკურად ის ვლინდებოდა და ყველაზე ხშირად გამოვლენა ხდებოდა COVID-ის გადატანიდან მესამე მეოთხე კვირას, თუმცა შესაძლებელი იყო დაწყებულიყო COVID-ის დაავადების დასრულებისთანავე ან უფრო მოგვიანებითაც. ну კლინიკური გამოვლენა მიმდინარეობს სამ ტიპად იყოფა, ეს არის მსუბუქი საშუალო სიმძიმის და მძიმე მიმდინარეობა. მსუბუქ მიმდინარეობას არ ჭირდება ჰოსპიტალიზაცია და შესაბამისად მისი მკურნალობაც ბევრად უფრო იოლია, აქ უფრო მეტი დათვირთვა ხდება დიაგნოსტიკას, დიაგნოსტიკურ მაჩვენებლებზე, სისხლის ანალიზის, ტროპონინის და ასე შემდეგ მონიტორინგზე და ცვლილებების შემთხვევაში აი ამ ანალიზებში საჭიროა ხოლმე მათი გამეორება და ყურადღების მიცემა, როდესაც მსუბუქი კლინიკით მიმდინარეობს. საშუალო და მძიმე კლინიკით მიმდინარე მის სინდრომი საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას და ის კლინიკურად გამოვლინდება შეუპოვარი ცხელებით, რომელიც არ ექვემდებარება ანტიპირეტულ საშუალებებს, სიცხის დამცავ საშუალებებს. მიმდინარეობს გასტროენტერალური სინდრომებით, როგორიც არის მუცლის ტკივილი, მუცლის ფარის დაჭიმულობა, დიარეა, ღებინება, აი ესე. მიმდინარეობს გამონაყარიც 45-70%-ში, რომელიც მთელ ტანზე არის და განსაკუთრებით კიდურებზე და ამას ერთვის ასევე კიდურების შეშუპება. კონიუნქტივიტით მიმდინარეობს 30-80%-ში. შემდეგ ლორწოვანი გარსების დაზიანებით 27%-ში. ნევროლოგიური გამოვლენებებით, როგორიც არის თავის ტკივილი, ლეთარგია, ანუ ძილიანობა, კონფუზია, ეს 30-50-40%-ის ფარგლებში მიმდინარეობს ასე. რესპირატორული სისტემით 21-60%-ის ფარგლებში, ყელის ტკივილით 10%-ის ფარგლებში, არის კუნთების ტკივილი, არც ისე ხშირ შემთხვევაში, თუმცა ჩვენთან პაციენტებს თითქმის ყველა აღნიშნავდა მიალგიას და როგორც ესე 8-17%-ს კარნახობს მსოფლიო სტატისტიკა ამ შემთხვევაში და ლიმფადენოპათიებიც იშვიათად 6%-ში შეიძლება გამოვლინდეს. მშობლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ რომ მსგავსი კლინიკის გამოვლენის თანავე მიაქციონ ყურადღება, პირველი იფიქრონ, რომ COVID-ი თავის შულს გადატანილი აქვს თუ არა.
თუ არ აქვს გადატანილი, მაშინ კარგი იქნება თუ ანტიგენის ტესტ ჩაიტარებენ, რომ ნახონ შეიძლება უსიმპტომოდ ჰქონდათ გადატანილი და შემდეგ გასულია იქიდან რაღაცა თუ ეზემ. ანუ შეიძლება ეს რომ უსიმპტომო პაციენტებს ბავშვებსაც დაემართოთ, ან მე გამოვლინდეს ეს სინდრომი, არ არის აუცილებელი რომ ბავშვი გადადეს მკურნალობას კლინიკაში? ანუ უსიმპტომოების შემთხვევაში ვლინდება. უსიმპტომო მიმდინარეობას მე COVID-19-ს გულისხმობ ამ შემთხვევაში. შეიძლება COVID-19-მა იმდენად იოლ ფორმებში ჩაიაროს, რომ ვერც კი მიხვდნენ მშობლები, რომ ანალიზიც კი არ ქონდათ გაკეთებული და ისე ჩაიაროს ამ დაავადებამ, რომ გადატანის შემდეგ ეს აუტოიმუნური პროცესი გაძლიერდეს, პასუხი გაძლიერდეს აი ამ ვირუსზე და გამოიხატოს მის სინდრომით მოგვიანებით. თვითონ მის სინდრომი საკმაოდ იშვიათია ყველა COVID გადატანის რასაკვირველია არ ემართება. სამწუხაროა, რომ ჩვენ საქართველოს სტატისტიკაში ვერსად ვერ ნახეთ ვერც NCDC-ს და ვერც სხვა ოფიციალურ გვერდებზე ბავშვებში COVID გადატანილობის რაოდენობა, რომ დაახლოებით მივხვდეთ თქვა რამდენი გადატანილი და რამდენს ემართება, თუმცა ეს არ არის დიდი ციფრი. და რაც მთავარია, ეს დაავადება თუ დროულად იქნა აღმოჩენილი, ჯერ არ დაფიქსირებულა არც ერთი გარდაცვალების შემთხვევა ბავშვებში. არის რამე ასაკობრივი სვარი, აი თქვენი დაკვირვებით თქვენი თანამართვიანობით და ზოგადად სოფლიოს მაგალითზე, რომ აი რა ასაკიდან უფრო ვლინდება, რა ასაკ შეიძლება ეს დაემართოს 2 თვის ბავშვ, 3 თვის ბავშვ, რომელსაც კოვიდი აქვს გადატანილი, თუ უფრო ზედაზღვარი არის ასაკობრივი და ასევე თუ ხდება დიდებში. ძირითადად ბავშვებზე არის ახლა აქცენტი, რომელიც უფრო როგორც მეთქვით ბავშვებში ვლინდება. მე შემიძლია გითხრათ ჩვენი კლინიკის მონაცემები, თუმცა სანდროობა ამას სტატისტიკური არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ კლინიკაში ხვდებიან 4-დან 10 წლამდე პაციენტები მის სინდრომით. თუმცა სხვა ოფიციალურ გვერდებზე დაფიქსირებულია, რომ ეს არის 0-დან 21 წლამდეა დაფიქსირებული ეს დაავადება. ისე რომ შეიძლება რომ ჩავა დაემართოს ჩვილსაც და ასევე 18 წელს გადაცილებულ ადამიანსაც. 21 წელი იყო ყველაზე ასაკოვანი, ვისაც მის სინდრომი გამოუვლინდა. როგორ ხდება ამ სინდრომით მკურნალობა? აი რა მეთოდებით ხდება? მედიკამენტურად საჭიროებს რაიმე სხვა ტიპის ჩარევას და რამდენად რთული პროცედურა არის მკურნალობის პროცესი ბავშვებისთვის, რადგან ახლა ისინი მაინც შეტარები პატარები არიან და საკმაოდ დიდ სირთულეს წარმოადგენდა თავიდან, იმიტომ რომ მისი პირველი ამ დაავადების მკურნალობის პირველი არჩევის პრეპარატი ეს არის ინტრავენური იმუნოგლობულინი, რომელიც როცა გამოვლინდა ეს სინდრომები, საქართველოში არც იყო რეგისტრირებული და მოუწიათ თქვათ მშობლებს საიდანაც მოძიება და მოტანა. ეს არის პირველი რიგის პრეპარატი, რომელიც საშუალო და მძიმე სიმძიმით მიმდინარე პაციენტებში რა შეიძლება სწრაფად უნდა მოხდეს გადასხმა. აი კლინიკურად როგორც სადა დედამიწა, ისე იცვლება მძიმე პაციენტის მდგომარეობა და ხდებიან ბევრად შეშუპებაც ხრება, სუნთქვის უკმარისობა გადის. ყველაზე რთული რაც ახასიათებს ამ დაავადებას, ეს არის კორონარების დილატაცია, გულის სიძარღვების დაზიანება, როგორც გითხარით, არასრული კავასაკის ტიპით მიმდინარეობს ეს დაავადება და მასაც ზუსტად ყველაზე დიდი გართულება ეს ახასიათებს, ამიტომ უნდა ხდებოდეს კორონარების კვლევა, რომ არ მოხდეს დაზიანება. ინტრავენური იმუნოგლობულინი საშუალო სიმძიმის პაციენტსაც კი იცავს ამ გართულებისგან. იყო დაგვიანებული შემთხვევა, როდესაც საშუალო სიმძიმით მიმდინარეობდა კლინიკურად მის სინდრომი, 8 წლის პაციენტი ყავდა ერთი და გვიან იქნა ჰოსპიტალიზაცია ამ პაციენტის ჩატარებული, შესაბამისად მკურნალობაც გვიან დავიწყეთ და დაფიქსირდა ეს დაზიანება სამწუხაროდ. ამიტომ, მაგრამ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, მსუბუქ გამოვლინებას, რომელიც არც საჭიროებს ჰოსპიტალიზაციას, მათ ეს მკურნალობა არ ესაჭიროება. ინტრავენური იმუნოგლობულინი ჭირდება საშუალო და მძიმე მიმდინარე დაავადებას.
ხდებს? ფინანსურად როგორ ხდება ეს? ანუ ფინანსდება სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი სინდრომი ბავშვებში თუ მოგახსენებთ, ესე იგი, ჩვენ დღეს პაციენტები გვიწევს, ვინც არის საყოველთაო დაზღვევით, მათ ყველაფერი უფინანსდებათ, ეს შეიძლება კლინიკის თქვათ ხარჯზე ხდებოდეს, მაგრამ რასაკვირველია, კლინიკა ვალდებულია ყველა საჭირო მედიკამენტი შეუძინოს პაციენტს, რომელიც კი მას ესაჭიროება საყოველთაო დაზღვევით. თუმცა ჩვენ უკვე რამდენიმე პროფესიულ ასოციაციაში შევიტანეთ ახალი პროტოკოლი, რომელიც შედგენილია სხვადასხვა მსოფლიო ორგანიზაციის, ამერიკის CDC-ის და სხვადასხვა მოწინავე კლინიკების რეკომენდაციის საფუძველზე გაუკეთეთ ადაპტირება და შეტანილი გვაქვს უკვე სამინისტროში, სურს რომ ეს ჩვენი პროტოკოლი დამტკიცდეს და რასაც მიებმება, რასაკვირველია შესაბამისი დაფინანსებაც, დიდი იმედი გვაქვს ამისი. თვითონ კოდიც კი არ არსებობს მსოფლიოში ჯერ, მეათე გადახვედის ICD კოდიც კი არ აქვს ამ დაავადებას, იმდენად ახალია, მინდა გითხრათ, და ამიტომ არ მინდა რომ საქართველოსიც ჩამორჩეთ და ჩვენც მივყვეთ აი ამ მსოფლიოს ფერხულს. პირველად საქართველოში როდის გამოვლინდა და თქვენ კლინიკას როდის მომართეს პაციენტებმა და ქენი კლინიკის მაგალზე სულ რამდენი გყავთ ასეთი, რომელიც უკვე თქვა განიკურნა და ახლაც თუ მიმდინარეობს? რამდენი მიიღეთ პაციენტები? ანუ ჩვენ 12 პაციენტი გყავს გაწერილი უკვე მსგავსი და ახლა ამ წუთში მკურნალობს 4 პაციენტი. ისე რომ სადღაც 16 პაციენტი იყო, 20-მდე იყო ჩვენთან, სუბუქებს თუ არ ჩავთვლით რა. და სუბუქებს არც ვაწვენთ ხო? დიახ. ანუ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძირითადად ეს კოვიდ გადატანილი ბავშვების შემდეგ ბავშვებში ხდება ამ სინდრომის გამოვლინება და ანუ შეიძლება რამე მშობელმა გააკეთოს რომ თავიდან აცილების მიზნით, აი თქვა ბავშვმა გადაიტანა კოვიდი, რამე კვლევა მალევე რომ დაიწყოს, რომ არიდოს თავიდან სუბუქ მიმდინარეობის დროს მიუწოდოთ, რომ არ მოხდეს დაგვიანებული მკურნალობა. რა კვლევა შეიძლება რომ ჩაიტაროს? პირველი რაც მშობლებმა უნდა გააკეთონ, ეს არის რომ ის სიმპტომები, რომლებიც მე აი მსუბუქ შემთხვევაში ჩამოვთვალე, მე არ მithვა თქვა კლინიკურად გამოვლენილი კავასაკის ტიპით მიმდინარე შოკი, რომელიც ტოქსიური შოკით მიმდინარე, ამის არ შემჩნევა ესეთი მსგავსი თქვა სიმპტომების არ შემჩნევა წარმოუდგენელია, მაგრამ როდესაც აი ესეთი ბანალური გამოვლინებაა დაავადების, როგორიც არის ვთქვათ, მხოლოდ ჰიპერთერმია, გამონაყარი, კონიუნქტივიტი, მივარდნილი ძილიანი პაციენტი, ასე შემდეგ, აუცილებლად ძალიან სწრაფად უნდა მიმართონ კლინიკას. კლინიკაში ეს იმდენად სიმპტომური და მრავალწახნაგოვანი დაავადებაა, რომ კლინიციストმა უნდა გადაწყვიტოს რისკი არის თუ არა მის სინდრომზე. ამას მშობელი ერთი და ორი ანალიზით ვერ მიხვდება და ამიტომ ჩვენ მოსახლეობას, ჩვენ მშობლებს ყველას ვთხოვთ, რომ პაციენტები, რომლებსაც კოვიდი გადატანილი ბავშვებს და 2-3 კვირა, 1 თვის მერეც კი, თვენახევრის მერეც თუ გამოულინდათ ჰიპერთერმია, ნაცლავ ანუ უჩის მომნელებელი სისტემის რაიმე სიმპტომატიკა, ყელის ტკივილი, კონიუნქტივიტი, კანზე გამონაყარი, შეშუპება, ასე შემდეგ, მაშინვე მიმართონ კლინიკებს, რათა უკვე იქ ექიმმა სწორედ დაგეგმოს შემდგომი კვლევები, რომ დიაგნოზი იქნეს გამორიცხული. ასე კი, დაავადებებს მისი სიმპტომები, თქვა და იმშობლებს რომ შეეშალო და არ მიაქციონ ყურადღება, რა შეიძლება გავდეს? ზუსტად ეს არის ჩემი აქცენტი ამაზე, რომ არ უნდა შეეშინდეთ თავიდან ცოტათი, სანამ მიიყვანენ კლინიკაში. უგულებელ ყოფა შეიძლება ადრე გაგვეკეთებინა, თქვა ბანალური ტემპერატურის მომატებაზე და თქვა რომ დაალევიდნენ ანტიპირეტულ საშუალებას, ის გაივლიდა და ესეთ შემთხვევაში არა, მაგრამ მის სინდრომისთვის დამახასიათებელია უფრო შეუპოვარი ცხელება. დამახასიათებელია, შეიძლება იფიქრონ, რომ ეს არის ჩვეულებრივი, როგორც გავრცელებულია ხალხში ენტეროვირუსი და დაალევინებენ ბინაზე რაიმე წამალს და ეს გაივლის. მაგრამ თუ კომპლექსურად სიცხეც არის, დიარეაც არის, კუნთების ტკივილი, რომელიც
აქვს ამას და რაც თავარია აი ამ მუცლის კონთების დაჭიმვა, რომელიც ძალიან გავს ქირურგიულ დაავადებებს. ასაგებია. ბატონო დავით, შეიძლება თუ არა უკვე ბავშვს, რომელსაც დაუდგინდება, რომ აქვს მულტისისტემური ანთებითი სინდრომი, სახში რომ მოხდეს მისი მკურნალობა, რა შემთხვევაში თუ არსებობს ასეთი რამ, თუ ანუ ის მისი მკურნალობა აუცილებლად უნდა მოხდეს კლინიკებში, ჰოსპიტალში. თუ დაუდგინდება პაციენტს მის სინდრომი და კვლევები შეიძლება ჩატარდეს ამბულატორიულადაც, რასაკვირველია, აქ ძალიან მნიშვნელოვანია კლინიკა როგორ არის გამოვლენილი. თუ კლინიკა არის მსუბუქი და არ არის საშუალო სიმძიმის, რასაკვირველია, ესეთ პაციენტის ჰოსპიტალიზაცია არ არის აუცილებელი და ესეთ არც დააწვენს არავინ საავადმყოფოში, არც მშობელი და არც ექიმი რეალურად, რა და საშუალო სიმძიმისკენ როგორც კი მიდის ეს დაავადება, მაშინ უკვე იმდენად კომპლექსური მკურნალობა არის საჭირო, რომ მისი ჰოსპიტალიზაცია აუცილებელია ხოლმე. რამდენი ხანი შეიძლება გაიწელოს პროცესში? ანუ დაგვიანებული შემთხვევაში სათიხა შეიძლება მოუწევს ბავშვი მკურნალობა ამ სინდრომს? მაქსიმუმ დაახლოებით თუ თქვენი გამოცდილებით არ მომწონს? ბატონო, ახლა საბედნიეროდ ჩვენ როგორც აღნიშნე, ყველა პაციენტი გამოჯართელდა და ბინაზე წავიდნენ. მათი მკურნალობის ხანგრძლივობა შეადგენდა, თქვათ, 10 დღიდან 20-25 დღეს, თუმცა გართულების შემთხვევაში ეს მის სინდრომის გართულების გამო არა, ეს შეიძლება უკვე აი ამის შემდეგ, თქვათ, რესპირატორული სისტემის გართულების და მძიმე, თქვათ, ფილტვი ხელოვნურ ვენტილაციაზე გადაყვანის გამო უკვე მოუწიოთ პაციენტებს უფრო ხანგრძლივად მკურნალობა კლინიკებში. გასაგებია. და თქვათ, უკვე რომ დამარცხდება ეს ყველაფერი კოვიდით, აღნიშნული სინდრომით, ხდება მერე კიდევ გამოკვლევები რა მე პერიოდი არის, შემდგომი პერიოდი და რომ აუცილებელია გამოიმეორო, გამოიკვლიოთ და რამდენ ხანში ერთხელ და რა კვლევები საჭიროა? ჩვენ ვაძლევთ, საკმაოდ ინდივიდუალურია ეს შემდგომი მონიტორინგი. განსაკუთრებით ჭირდებათ ისეთ პაციენტებს, ანუ აქ მე მინდა კიდე ხაზი გაუსვა იმას, რომ ამას ერთი ექიმი არ მკურნალობს. ანუ მის სინდრომს არ მკურნალობს ინტენსივისტი, მკურნალობს პედიატრი, მკურნალობს ნევროლოგი, მისი ჩართულობის საჭიროების შემთხვევაში მკურნალობს რევმატოლოგი ბავშვთა, მკურნალობს კარდიოლოგი და განსაკუთრებით აი მძიმე შემთხვევებში, როდესაც ხდება კორონარების დილატაცია და დაზიანება, გულის დაზიანება ხდება, ეს საკმაოდ ისეთი დუნე ინერტული პროცესია, მისი აღდგენა ხდება ძალიან ნელა, ისევე როგორც დაზიანებაც. შესაბამისად თავიდან როგორც აღნიშნე, შეიძლება კორნალობის დაგვიანებამ გამოიწვიოს საშუალო სიმძიმეშიც კი კორონარების დაზიანება, ამიტომ მონიტორინგი უნდა ხდებოდეს 3-4 დღეში ერთხელ კლინიკაში ყოფნისას, თქვა კორონარების და გაწერის შემდეგაც თვითონ კარდიოლოგები უკვე რეკომენდაციას უწევენ ინდივიდუალურად, ზოგი სჭირდება ერთ კვირაში, ზოგი სჭირდება 6 თვეში და ასე შემდეგ. ასაკები. ანუ ძირითადად თქვენ როგორც მივხვდით, გულთან უფრო ხდება გულის დაზიანება. რთული გართულება და მაგიტო ხას უსვამ, ანუ ასევე რთული გართულება, რესპირატორული გართულება, ასევე რთულია გასაკვირველი აბდომინალური სინდრომით მიმდინარეს და კავასაკი, მაგრამ აი ეს ზუსტად კავასაკის დაავადებას ახასიათებს გულის გართულება და ამიტომ ხას უსმევთ განსაკუთრებულად აი უსვამთ აი ეთერის ბოლოს მინდა კითხო ბატონო დავით, ვინ არის რისკ ჯგუფებში არის გამოყოფილი, ვინც შედიან კონკრეტულად ჯგუფები, თუ არის ბავშვების უფრო მეტად რომ გამახვილო მშობლებმა ყურადღება და უკვე საბოლოოდ რომ შევაჯამოთ გადაცემა და მრჩევები და რეკომენდაციები კიდევ ერთხელ მივიცეთ მშობლებს და დავასრულოთ? მიუხედავად იმისა, რომ უბრალოდ ვინაიდან ეს სინდრომი ახალი სინდრომია და ჯერ დიდი გამოცდილება და კვლევები არ არის ჩატარებული სამეცნიერო კვლევებს გულისხმობ ამ სინდრომთან დაკავშირებით,
რასაკვირველია, რისკ ჯგუფები არიან ალბათ ის ბავშვები, რომლებიც დაავადებული არიან ქრონიკული დაავადებებით, განსაკუთრებით თქვათ დიაბეტით და აუტოიმუნურ პროცესების მიმართ მგრძნობიარე პაციენტები და ასევე სხვადასხვა თქვათ განვითარების მანკით მიმდინარე როგორც გულის, ისე საჭმლის მომნელებელი და ასე შემდეგ. თუმცა ამის ესეთი ზუსტი სტატისტიკა ჯერ არ არსებობს სოფლიოს მასშტაბით. ასაკები. მადლობა ძალიან დიდი კიდევ ერთხელ საინტერესო გადაცემისათვის. მე კი ჩემს მენას დამაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ მულტისისტემურ ანთებით სინდრომზე, რომელიც ბოლო პერიოდში გააქტიურდა და ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ კლინიკა ნიუ ჰოსპიტალსის ბავშვთა ჯანმრთელობის ცენტრის ხელმძღვანელი დავით ციბაძე. მადლობა ბატონო დავით, დაგემშვიდობებით, დაგაცადებოდეთ. მადლობა თქვენ ნახვამდის და ყოველთვის სათქოს ჩაგერთვით.